მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. დღეს მინდა გავშალოთ ტარო, აი ეს ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო შეყვარებულებისთვის. ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეხლა, ამ წუთას, როცა თქვენ უყურებთ ტაროს გაშლას. Apa vnacht, ras pikrops, konkretuli pironeba, romelis tkvens gverdit ekhla ar aris da tkven miqurebt me, taros uqurebt, ismet taros informatsias da tkveni chapikrebuli pironeba sadgats aris da vnachot aba taro rogor rogor khedavs mis gznobebs. Es aris sajaro gashla, garantias ver vizlebi rom ekhla zustad tkvens mimartebashi axteba da rezonirdeba is informatsia, tumtsa modis komentarebi da gmaqopili tserilebi ჩემი არხის გამომწერებისგან, რომ ესა თუ ის საჯარო გაშლა პირდაპირ ერთი ერთში რეზონირდა მათთან მიმართებაში. Ну, ესეც ხდება. Კარგით, ესე იგი, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეხლა ამ მომენტში, როცა თქვენ მიყურებთ აი აქ ტაროს გაშლაზე. Ნახოთ. პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო, აი ამ ურთიერთობას, რა ურთიერთობა გაქვთ თქვენ კონკრეტულ პიროვნებასთან? Აბა ვნახოთ, შევხედოთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. დიალოგი რატო? აი ეს. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები, ანუ სიტუაცია, რას ფიქრობს, ხო? ესე იგი, შეკითხვა არის ასეთი დასმული. იმ პიროვნების მიმართ არის დასმული. რას ფიქრობს? ფიქრობს იმას, რომ თითქოს გასულია ეხლა. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, მოდით ასე დავიწყოთ. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, იყო ბედნიერი მომენტები თქვენ შორის და ეხლაც ორივეს გიყვართ ერთმანეთი. მასაც უყვარხართ და თქვენც გიყვართ. უბრალოდ არის ერთი მაგრამ. ამ პიროვნებას უკან დასაბრუნებელი გზა თითქოს აღარა აქვს, რაღაც უკან დაბრუნება ნაწყენია თქვენზე. რა ხდება? ლაპარაკი მოგივიდათ. ცხრიანის კვერთხები. ადამიანი ჩანს აქ, ადამიანი როცა აი თავის ადგება აღარ უნდა, იმიტომ რომ რაღაცა სიტუაცია ელოდება თქვენთან დაბრუნების შემთხვევაში. აი რაღაც ეს უკან იხევს. უნდა წამოსვლა, გადმოთმა უნდა ნაბიჯის, მაგრამ უკან იხევს. Ну რაღაცა არის მიზეზი, რაღაცა. თუმცა მას ეგულება თქვენთან ბედნიერება. ბედნიერად გრძნობდა თავს. ორივე ბედნიერად იყავით. აქ ამოვიდა ესეთი არკანი, ცხრიანის კვერთხები და მეორეს მხრივ მზე. ეს არის უნივერსალური დასტა. აქ არის ორი და კიდევ მეტი მნიშვნელობაც. მზე, რომელიც დაკავშირებულია დიდ ბედნიერებასთან, როცა ორი ადამიანი ერთად ძალიან კარგად გრძნობს თავს, მაგრამ მეორეს მხრივ არის აქ უკან დასაბრუნებელი რაღაცა, აი არ მოსწონს რაღაც, უკან იხევს. ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. აი ესე წარმოიდგინეთ. აბა ვნახოთ ერთი თქვენი ახლანდელი განწყობა მის მიმართ. მაინტერესებს ერთი. თქვენი ახლანდელი განწყობა მის მიმართ. თქვენი განწყობა შესაბამისია. ამას უყურებთ. რვიანის თასები. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან? დარწმუნებული ხართ, რომ გავიდა ის თქვენი ცხოვრებიდან? აქ ამოდის მთვარე და თან რვიანის თასებიც. მთვარე, ეს არის რაღაც გაურკვეველი სიტუაცია. გაურკვეველი სიტუაცია. გაურკვევლობაში იმყოფებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სამყაროს შეწევნა აქ. სამყარო გიწყობთ ხელს. და არც არის გამორიცხული, რომ ბედნიერება მობრუნდეს თქვენკენ. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ორივეზე. თუ ნამდვილად გსურთ ერთად ყოფნა, მოხდება კიდევაც თქვენი ერთად ყოფნა. აქ არის სიტუაცია, როცა ადამიანმა ნაბიჯი უნდა გადადგას. თუ არის სურვილი, რა თქმა უნდა, და ამოვიდეს იმ დარდიდან თუ იმ რაღაცა გაურკვევლობიდან, რა თქმა უნდა, უნდა გამოვიდეს, სურვილი უნდა იყოს ამისი. თუ სურვილი არ იქნა და მონდომება, ანუ სათანადო სიყვარული თუ არ იქნა, მაშინ დარჩება გაურკვევლობაში. მე თქვენზედაც ვამბობ, შეიძლება თქვენ დარჩეთ გაურკვევლობაში, ისიც დარჩება გაურკვევლობაში. რაღაცა ბოლომდე არის ამოუხსნელი თქვენ შორის.
თქვენს ურთიერთობაში. Აქ ეს ურთიერთობა ჩანს ახლა როგორ დაპაუზებული. Მაგრამ არის პერსპექტივა, რომ თქვენ ისევ ერთად იყოთ. Არის პერსპექტივა. Ამ პერსპექტივას განხორციელება ექნება იმ შემთხვევაში, თუ ორივე გადადგავთ ერთმანეთისკენ ნაბიჯს. Რომელიმე ყოველ შემთხვევაში, ან ის, ან თქვენ. Რომ რაღაცა დაიძრა სიტუაცია, ხო? Აბა ვნახოთ ერთი. Მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. Მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. Ტუზის კვერთხები ჩანს. ეს ადამიანი აი შეიძლება თქო შინაგანად დუღს, დუღილია, ემოციური დუღილია მასში. Ტუზის კვერთხები სიგიჟემდე უნდა თქვენთან მოსვლა. სიგიჟემდე ენატრებით, ნერვიულობს. ამას შეგეთ. გაჩვენებთ უბრალოდ. Ნერვიულობს, თქვენთან უნდა შეხვედრა. Ტუზის კვერთხებია. Ამას მოეხუმრებით. ეს არის უმაღლესი არკანი, სადაც არის უზარმაზარი სურვილი, უზარმაზარი ენერგიები ტრიალებს. Და თან ამავე დროს ეს არის ძალაც. ძალა, როცა ადამიანი გზნობს თავის უპირატესობას, აგრეთვე რომელიღაცა თქვენ შორის თითქოს რაღაცა ტელეპათიური ნიჭია აქვს, ტელეპათიური რაღაცა ესეთი, რომ თქვენ ან მას შეგიძლიათ, რომ ერთმანეთი მართოთ. მანიპულაციის მოხდენას აქვს ადგილი. ან თქვენ მართავთ მას, ან ის გმართავთ თქვენ. რაღაც აი შეიძლება ითქვას, მე მგონი უფრო თქვენ მართავთ მას, იმიტომ რომ აქ ისეთი ნერვიულობა ჩანს მისი, აი შინაგანი დუღილი ჩანს, ნახეთ. სიმბოლურად ხატი აქ ჩაიდანი, რომელიც დუღს. ხო? დუღს. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით არ არის, ეს ემოციური დუღილია, ხო, ემოციური ღელვაა. თან ამავე დროს ტუზის კვერთხებიც არის. Ტუზის კვერთხები ტაროში ეს არის დიდი სურვილი, დიდი ტოლვა და მიზნის მიღწევაც. თქვენი შეხვედრა მოხდება თქვენი შეხვედრა. მოდით ნახოთ, ესე იგი, ეს თქვენი სურვილი, ხო? არა, მისი სურვილი, თქვენი სურვილი აქ არის და მისი სურვილი ეს. მოდი ნახოთ ნაბიჯების გადმოთქმა. მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. რვიანის მონეტები ჩანს. ეს ადამიანი თქვენ გაგვერდებათ. როდის გადადგავთ ნაბიჯს. თუმცა თქვენ იცით მისი მდგომარეობა და ძალიან კარგად იცნობთ მის ხასიათს, თქვენ არაპირებთ ნაბიჯის გადადგმას. თქვენ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მოგწონთ მისი წამება, ხო? რო აწამებთ. ხო, ჩემო კარგო, ნახეთ, ასე ეშმაკურად როგორ იცინით. თან იცით, რომ ის ნერვიულობს და რომ დიდხანს ვერ გაძლებს უთქვენოთ, ძალიან კარგად იცით. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯი. Ара, ту ეს მის ნაბიჯზე იყო. Аба თქვენი ნაბიჯი ნახოთ, თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს, შევხედოთ. თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს. თქვენ არაპირებთ ნაბიჯს. თქვენ ისედაც ბედნიერი ხართ, ნაბიჯის გადადგმას თქვენ არაპირებთ და დარწმუნებული ხართ, რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. კი, შეყარებული ქალბატონი და აქვე არის, ნახეთ. ვალეტი. მონეტების ვალეტი ჩანს. შეყარებული ქალბატონი. Მოდით ნახოთ, ახლა ასე შევეკითხოთ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? აჰა, იმ დროს, როცა თქვენ ახლა მე მიყურებთ და მისმენთ, რას ფიქრობთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? ეს არის ძირითადი სათაური აი ამ ვიდეოს. მოდით ნახოთ, რას ფიქრობთ მისი განწყობა? თუმცა გამოვიდა მისი ემოციური დუღილი, მაგრამ მაინც კონკრეტულად შევეკითხოთ. ამას შეხედეთ. ორიანის გული, ორი ადამიანის შეხვედრა, რა თქმა უნდა, ორი შეყვარებული ადამიანის შეხვედრა. აი როგორც არის ტკბილეული, ხო, ესეთი ტკბილი გრძნობებით შეხვედრა ჩანს თქვენ ორივესი და ეს შეხვედრა აუცილებლად დადგება. ვნახოთ, აბა, ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის. ნახოთ უახლოვეს კვირაში, აბა, უახლოვეს 7-6 დღეში თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. გენაცვალე, შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი მიზანი, აი როგორიც გინდოდათ ისეთი შეხვდათ რა. აი როგორც მშვილდოსანი ისე ამოხვედით.
თქვენი გასროლილი ის არის პირდაპირ მოხვდა მას გულში, ასე ვთქვა. Სიყვარულით, სიყვარულით გასროლილი ის არის და დაკოდეთ მისი გული აი ამ სიყვარულის გრძნობით. Და ისიც შეპყრობილია თქვენს მიმართ სიყვარულით. Ai acțiuns este din arhnachet. Ai este acțiuns care devați pirda pe gasrolili isare pirda pe gulși mohta da isit sigurulit ai văzut cum este mimart. Arhnachot, șehvedra bolos a bolos. Șehvedra bolos a mokret este tamashi, dasrul de barat kmaunda, este manipulație vida, este ragața cu znove pe tamashim taurdeba. Ibatono, da amodis tkveni imedi ra tkma unda imedi rom dabrundeba e tavistavat isedats chans gamosla chans ai am gamouvali situatsiidan ki ragat omgats taro ai am momentebze amakhvilebs uradgebas da chans sabolot tuzis guli nu amaze uketesi informatsia ra sheileba adamianma inatros orma sheqvarebulma adamianma Tuzis guli, რა თქმა უნდა, ეს არის უმაღლესი არგანი, ემოციური არგანი. Taroshi tuzis tasebi ეს. Აქ tuzis guli ჩანს. Didi sikharuli modis chemukargo. Uakhloves kvirashi mokhteba tkveni shekhvedra, tkveni romantiuli gaseirneba, tkveni romantiuli urtiertoba. Da, nu, is gadamrchenia rom mogilotsot. Anu pirovneba, ese igi dziritadi satauri, rats iqo. Da, შეკითხვა პასუხზე. Რას ფიქრობთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? Აი ეხლა, ამ მომენტში, როცა თქვენ ტაროს უყურებთ, ფიქრობს თქვენზე. თქვენზე შეყვარებულს ერთი სული აქვს, როდის გნახავთ, როდის მოვა, ემოციების დუღილი, მასში შეიბრალეთ. შეიბრალეთ. Ძალიან ნერვიულობს კიდევ რომელი შეიძლება მოვიღოთ აქ. Ორი ადამიანის, ორი შეყვარებულის შეხვედრა. Ai ce mă batonebo, cal batonebo da batonebo. Esare sami arganis informația, zalian pozitivuri informația, șehoare bultatvis, amaze ucătes informația, ravici, ișuiatia. Gisurăt pe din ireba asta, argat ochnas. Camuhatet că nimad lireba, camuhatet că nimad lireba, video scuemot, visat gnebat. Холод да лайкет, висат гнебат донации с ангаришист номери цари микитебули, видео с кремот, висат гнебат финансурат, гамохате ткени мадлиереба, ту гнебат да лайкет. Ес твитон сменелзия да му кидебули, мас рогор сурс мадлиеребис гамохатва. Карги че му каргебо, ойлас диди мадлуба, винц мисмендит, винц ми уребдит, да мартлац мшвенири информация и от квентвич, варебултатвис. Da, like-et video, გამოიწერეთ taros arhi, visas ar gamogiceriat, da, harts tumris atusit ce musuli. Rache heba personalura taros gardis gashli surul, tatui și gaxenet. Chems telefonis numer, huti tshrat shra, huti shvidi shvidi, sami otri sami, vime urep huti tshrat shra, huti shvidi shvidi, sami otri sami. Da, mi reket, da, mi mesiget, da, vkotrosati, da, kvendus gavshalo taro. Tkvenive shegitkhvebze, tkvensave shegitkhvebze, tkven am shegitkhvebit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Geknebat informatsia tu rogor moiktset konkretul pirunebas an. Shemoushat tu ara tkven tskhovrebashi da ase shemek. Ramdeni adamianits ari imdeni shegitkhva, kho, ramdeni problematsa ari imdeni shegitkhva arsebobs. Tkven am informatsit iknebit gaptkhilebuli, anu gadzlierebuli da sheiaragebuli. Minda gisurot jamtheloba, bedinereba, kargat qopna da khtis shetsevna da khtis parveloba khonodet. Mă mulțumesc,